Ძიმე სოციალური პირობების ფონზე ქულების მინიჭების მეთოდოლოგია იცვლება. Რა პრინციპით მიიღებენ დახმარებას სოციალურად დაუცველები? Ახალი მეთოდოლოგიის მთავარი პრინციპი არის ის, რომ დაითვლება ოჯახის შემოსავალი და ქონება, რომელიც პოტენციურად არის შემოსავლის მომტანი. Სოციალური აგენტის სუბიექტური შეფასება და საყოფაცხოვრებო საგნები კი, როგორც არის მაგალითად მაცივარი და გამათბობელი, აღარ იქონიებენ გავლენას ახალი ქულების განსაზღვრაში. Ასევე სახელმწიფო სოციალურად დაუცველ პირებს დასაქმებას პირდება, თუმცა დასაქმების შემთხვევაში ისინი დახმარებას ვერ მიიღებენ. Თემაზე დეტალურად სოციალური მომსახურების სააგენტოს ხელმძღვანელი გაიოს თალაკვაძე ისაუბრებს. მოგესალმებით, მადლობთ სტუმრობისთვის. სალამშვიდობისათვის. პირველ რიგში კითხავთ, რა სიახლეებია, რა სიახლეებს დანერგავს ახალი მეთოდოლოგია და რამდენად გავატულებს ცხოვრებას სოციალურად დაუცველ ოჯახებს, რომლებიც საკმაოდ ბევრია საქართველოში? ახალ მეთოდოლოგიაზე UNICEF-ის ექსპერტებთან ერთად ჯანდაცვის სამინისტრო ერთი წელია უკვე მეტი ცოტა მუშაობს და ეს ახალი მეთოდოლოგია ფაქტობრივად მთლიანად განსხვავებული არის დღეს არსებული მეთოდოლოგიისგან. როგორც თქვენ უკვე ახსენეთ, მშვენივრად ახსენეთ კიდევაც, რომ აღარ იქნება სარეიტინგო ქულის მინიჭება დამოკიდებული იმაზე, თუ რას ხარჯავს ოჯახი ან რა საყოფაცხოვრებო ნივთები აქვს, და მთლიანად დამოკიდებული იქნება მხოლოდ შემოსავალზე და პოტენციურად შემოსავლის მომტან ქონებაზე. როგორი არის სტატისტიკური მონაცემები? რამდენი სოციალურად დაუცველი ოჯახი არის დღეს საქართველოში? დღეს გვემარებით დაახლოებით 420,000 ბენეფიციარი იღებს ამ სოციალურ დახმარებას, რაც ახალი მეთოდოლოგიის დანერგვის მერე, ახალი ადმინისტრირების დანერგვის მერე დაახლოებით 40,000-ით გაიზრდება. ეს მარტო სოციალურად დაუცველებზე არის საუბარი. გარდა ამისა, დაგეგმილი გვაქვს ბავშვებზე დამატებითი ბენეფიტის გაცემა. ერთ ბავშვზე სოციალურად დაუცველების ერთ ბავშვზე იქნება 10 ლარი დანამატი. ამ შემთხვევაში კიდე სოციალურად დაუცველების ამ ბენეფიტის მიღები პირების ოდენობა გაორმაგდება. როგორი იქნება ქულების მინიჭების პრინციპი? როგორც ვთქვით, ზღვარი იყო 57,000, ხომ? ახლა ეს ზღვარი დაიწევს 30,000-ამდე. ქულების მინიჭების პრინციპი იცვლება თავისთავად და იცვლება ამავდროულად ბენეფიტების გაცემის პრინციპიც. თუ აქამდე იყო მხოლოდ ერთი ზღვარი, რომელიც არის 57,000 და იმის ქვევით არსებული მოსახლეობა იღებდა დახმარებას მიიღებს უკვე გაზრდილი მოსახლეობა. ის 40,000 დამატებითი ბენეფიციარი, რაც წეღან ახსენე, ზუსტად აქედან არის გამომდინარე. თან იცვლება თვითონ პრინციპი ამ თანხის გადახდისაც. რაც უფრო ქვევით ჯგუფში მოხდება ბენეფიციარი, ის უფრო მეტ დახმარებას მიიღებს. სავარაუდოდ გვექნება 30,000-ზე გადაჭრა, 57, 60, 65. 100,000-ამდე ის მოხდება, ისინი ბავშვის დახმარებას მიიღებენ. სწორედ აი ამ ფონზე და ამ რიცხვების ფონზე ზურაბ ჭიახბერაშვილი აცხადებს, რომ სოციალურად დაუცველ ოჯახებს დაფინანსება შეუმცირდებათ სწორედ იმ პრინციპის მიხედვით, რა პრინციპიც ახლა თქვენ ახსენეთ, და ასევე შემცირდება იმ ოჯახების რიცხვი, რომლებიც მიიღებენ დაფინანსებას. რა პასუხს გასცემ? ბენეფიტის მიღები არის თითოეული ბენეფიციარი. როცა ვამბობთ, რომ ბენეფიციარების რაოდენობა იზრდება, ოჯახების რაოდენობა შემცირდება თუ გაიზრდება, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. დღეს მდგომარეობით ბენეფიციარი ოჯახების რაოდენობა ხელოვნურად არის გაზრდილი. იქიდან გამომდინარე, რომ პირველი წევრი ოჯახის იღებს 60 ლარს, ყოველ შემდეგი წევრი 58 ლარს. ანუ ოჯახებს აქვთ სტიმული, რომ თქვა ორსულიანი, სამსულიანი ოჯახი დაიღოს ამდენივე ოჯახად. ანუ დღეს თუ არის მაგალითად სამსულიანი ოჯახი, რეალურად ის არის რეგისტრირებული ხშირ შემთხვევაში, როგორც სამი ცალცალკე ოჯახი და იღებენ 60-60 ლარს. ანუ დღეს გვაქვს მდგომარეობა, რომ არის სამი ოჯახი და სამი ბენეფიციარი. ხვალ ეს ბენეფიტი თანაბდება, ანუ თითეული წევრი მიიღებს ერთი და იგივე თანხას 60-60 ლარს. ამიტომ ეს სტიმული აღარ ექნება და ეს ოჯახები თავისთავად გაერთიანდებიან. ანუ დღევანდელი სამი ოჯახი, სამი წევრი, მაგურად ხვალ გვეყოლება ერთი ოჯახი, სამი ბენეფიციარი. თავისთავად ეს იწვევს ოჯახების რაოდენობის, სტატისტიკურ რაოდენობის შემცირებას, თორე ბენეფიციარების რაოდენობა იზრდება. გასაგებია. რაც შეეხება სოციალურად დაუცველების დასაქმებას, თქვენს ახალ მეთოდოლოგიაში ეს პუნქტიც არის ჩადებული და დასაქმების შემთხვევაში ვეღარ მიიღებენ დახმარებას ეს ადამიანები. თუმცა აქვე უნდა გკითხოთ, რამდენად მოხდება მაგალითად პროფესიის გათვალისწინება, როდესაც შეადგენთ დამსაქმებლის მსურველთა ბაზას, სოციალური ოჯახების ბაზის მიმდებარედ, ასე ვთქვათ? სარეიტინგო ქულების დათვლის მეთოდოლოგიაში
დასაქმება არ არის გათვალისწინებული, დასაქმება არის მომავალი ადმინისტრირების თემა, ესე ვთქვათ. ამაზე მუშაობა ჯერ კიდე მიმდინარეობს, არ არის დასრულებული, თუმცა დასაქმება თავისთავად არ ნიშნავს, რომ სოციალურ დახმარებას ვერ მიიღებს ოჯახი. იქიდან გამომდინარე, რომ სოციალური ეს ერთ-ერთი ინტერვიუში საუბრობდით სწორედ ამის შესახებ, მაშინ განუმარტოთ თუ შეიძლება მოსახლეობა. სოციალური დახმარების შემთხვევაში სარეიტინგო ქულა რო ითვლება, იქ გათვალისწინებული არის ოჯახის საჭიროებები. შემოსავალი არ არის ერთადერთი ცვლადი, რომელიც სარეიტინგო ქულაზე ახდენს გავლენას. დღესაც ბაზაში არიან ოჯახები, რომლის წევრებიც არიან დასაქმებული, მაგრამ ისინი მაინც იღებენ სოციალურ დახმარებას. ჩვენ რასაც ვამბობდით, არის ცოტა განსხვავებული. თუ ოჯახს წევრებს შევთავაზებთ სამუშაოს და ისინი დაუსაბუთებელ არ არგუმენტირებულ უარ სიტყვიან რამოდენიმეჯერ, მაშინ შესაძლოა ამოვარდნენ ისინი სოციალური დაცვის ბაზიდან. ეს მხოლოდ და მხოლოდ არის ჯერჯერობით პროექტი არის. და რაც შეეხება აი დასაბუთებას, ამას ამ მიმართულებით როგორ იმუშავებთ? რას ნიშნავს დასაბუთებული უარი და რას ნიშნავს დაუსაბუთებელი უარი? თუ შრომის უნარიან ასაკში არის ბენეფიციარი, ესე ვთქვათ, და შევთავაზებთ მას ისეთ სამუშაოს, რომელიც ტერიტორიულად ხელმისაწვდომი ამისთვის და მას არ აქვს რაიმე გარემოება, რომელიც შეაფერხებს მის სამუშაოზე მისვლას და მუშაობას, აი ამ შემთხვევაში ჩაითვლება ეს დაუსაბუთებელ უარად. თორე თუ არის მაგალითად მარტოხელა დედა სიტყვაზე, ჩვენ ესეთ შემთხვევას არ განვიხილავთ როგორც უარს. თუ არის შეზღუდული შეზღუდვის მქონე პირი, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არ განვიხილავთ. თუ ფიზიკური შრომა არ შეუძლია, შეიძლება არ ქონდეს ინვალიდობის. და როგორც თუ შეიძლება სტატისტიკაში ასეთი საკმაოდ ბევრია შრომის უნარო სოციალურად დაუცველი ოჯახების ბაზაში. რა თქმა უნდა, ეს არ მოქმედებს. ჩვენ დასაქმების კუთხით დღესაც მუშაობთ და გვაქვს work.go.gr ჩვენი პორტალი, სადაც დასაქმების მსურველები რეგისტრირდებიან, გვაქვს ჩვენ სამუშაო ადგილები, მაგრამ სამწუხაროა, როდესაც სოციალურად დაუცველებს ვთავაზობთ დასაქმებას და უარს ამბობენ იმ მოტივით, რომ მაშინ სოციალური დახმარება მომეხსნება. ერთი მეორეს კასაგებია. ისე არ არის, რომ დაიწყო მუშაობა და მოეხსნა სოციალური დახმარება. თუმცა, რა თქმა უნდა, უმჯობესია, რომ ადამიანმა იმუშაოს, შექმნას დოლარი და თავისივე შრომით მოპოვებული თანხით იცხოვროს. კასაგებია, თქვენ ახსენეთ დასაბუთებაში ტერიტორიული ხელმისაწვდომობა, თუმცა აქვე მინდა გკითხოთ და განუმარტოთ მოსახლეობას და ტევესამის მაყურებელს. იმ შემთხვევაში, მაგალითად, თუ სოციალურად დაუცველი არის მასწავლებელი და თქვენ რამდენად ითვალისწინებთ მის შესაძლებლობებს, მის ასე ვთქვათ, კვალიფიკაციას და წლებს, რომლებიც მან იმუშავა, იმ შემთხვევაში, როდესაც შესთავაზებთ მაგალითად სრულიად შეუსაბამო სამსახურს, მოხდება ასეთი რამ თუ გაითვალისწინებთ ამ შემთხვევაში და დასაბუთებულ უარად მიიღებთ ამ შემთხვევაში? ასეთი რამ არ მოხდება, როდესაც ჩვენ პორტალზე რეგისტრირდება სამუშაოს სურველი და მძებნელი, იქ არის ჩამოთვლილი კატეგორიები, რა სპეციალობის არის, სადღ შეუძლია იმუშაოს, რაზე შეუძლია იმუშაოს, რა გამოცდილი, ყველაფერი ეს გათვალისწინებით ხდება. არ მოხდება ისე, რომ მასწავლებელი შევთავაზოთ მაგალითად მშენებლობაზე მუშაობა თავისთავად. რაც შეეხება ახალ მეთოდოლოგიას, გრძელვადიანი პროცესია თუ რავადებში უნდა გახორცელდეს და დაინერგოს ეს სიახლე? დაახლოებით ერთი წელია ცოტა მეტი, რაც ამ მეთოდოლოგიაზე მიმდინარეობს მუშაობა. თვითონ მეთოდოლოგია დასრულებული არის, ეხა მიმდინარეობს ადმინისტრირების თემებზე და სამართლებრივ თემებზე, ანუ ყველაფერი საკანონმდებლო კანონქვემდებარე აქტები რომ მოვიყვანოთ წესრიგში, ამაზე მიმდინარეობს მუშაობა და სავარაუდოდ მომავალი წლიდან უკვე დაიწყება ახალი მეთოდოლოგიის მიხედვით განცხადებები, რაც შემოვა ამ ახალი მეთოდოლოგიის მიხედვით მოხდება დეკლარაციების შევსებაც და ქულების მინიჭებაც. რა ბაზაც არსებობს თერმომეტრიობით, ეს ბაზა მოხდება ნელ-ნელა ამ ბაზის ახალი მეთოდოლოგიის მიხედვით გადათვლა. გასაგებია და თქვენ ხართ მოსული ბურთლებით, როგორც აღმოჩნდა მე პირველი კითხვის ეს არ დაგაცდეთ, რაღაცის თქმა გსურდათ მაყურებლისთვის შეგიძლიათ სიახლეების შესახებ უამბოთ, რაც მნიშვნელოვანი არის სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის. მეთოდოლოგიასთან დაკავშირებული სტატისტიკური ინფორმაცია არის აქ მხოლოდ და მხოლოდ და უბრალოდ კიდე ერთხელ ვიტყვირო, ვთქვათ 30000 ქულაზე ნაკლები ვისაც ექნება საშუალოდ დღის მდგომარეობით ესეთი ოჯახი იღებს საშუალო მონაცემზე, არის საუბარი ხაზი მინდა უბრალოდ გავუსვა, დაახლოებით 165 ლარს და ბავშვის დანამატის თან ერთად ესეთი ოჯახები საშუალოდ მიიღებენ 350 ლარს.
ასაკებია დიდი მადლობა სტუმრობისთვის სოციალური მომსახურების სააგენტოს ხელმძღვანელი გაიოს თალაკვაძე იყო ჩვენი სტუმარი წარმატებები მინდა გისურვოთ ამ პროექტის განხორციელებაში ახლა კი გავიგოთ